ჩემ მშობლები ო ჩავიდნენ ოზ ისინი ჩავიდნენ 30 წელს და მე ასე ვთქვათ გავჩდი 2 წლის შემდეგ. აქ რო ჩამოვედით საშინელი სიტუაცია იყო, ტერორი იყო ფაქტიურად ეშინოდნენ ჩვენთან კავშირის. როგორც კეთროვანები ისეთ სიტუაციაში ვიყავით, იმიტომ რომ შიში ქონდა ჩვენთან კავშირი, შეიძლება ჩვენთან კავშირის გამოეწვია მაგათთვის არასასიამოვნო შედეგი. გამოძახებაში, საქონში დაპატიმრება და გავიციმე. ის ახალციხეში არ წასულა. არ წასულა ზუსტად იმის შიშით, რომ მე იქ ჩავიდე და ჩემ ახლობლებს და ხალხს შევხვდეო, იმათ მე შეიძლება პრობლემები შეექმნეთ. ამის გამო ის იკავებდა თავს. და ისე უნდოდა? და უნდოდა რომელია თავის სოფელში უნდოდა ჭობაღეთში ჩასვლა. მას იმედი ჰქონდა, რომ მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ სტალინი მოახერხებდა იმას, რომ დაებრუნებინა ტაო-კლავჯეთის მიწა საქართველოსთვის. და იყო მაგაზე სხვათაშორის მცდელობა და მერე ეს ჩაიშალა და ეს რომ ვერ მოხერხდა, მამას ძალიან აუცილებდა გული. ძალიან დიდი იმედი ჰქონდა, რომ ეს მის ჩვენი ძველი მიწაწყალი დაუბრუნდებოდა საქართველოს. ჩვენ მას გაგვასახლეს ყაზახისტანის სამხრეთ დასავლეთში ეგრეთ წოდებულ ჩიმკენტის ოლქში ვიყავით. ნახევრად უდაბნო კოლმეურნეობა იყო, ჩვენ კოლმეურნეობაში ვიყავით. 1952 წლის მარტის თვემდე, მარტის თვეში, თვის შუაგვიწყვეტში ჩამოვიდა თბილისიდან შინსაკომის წარმომადგენელი და წამოიყვანა თბილისში. იმ საბაბით ვითომ ირჩეოდა იქ მისი საქმე. ერთი თვის მერე ჩვენ მე და ჩემი გამოგვიძახეს და გვითხრეს, რომ მამას მითხრეს და დედაჩემს უთხრეს, რომ თქვენი მეუღლე გარდაიცვალა, თავი მოიკლაო. სიამბილეში, როგორც შემდეგ გავირკვეთ, ის წამების დროს გარდაიცვალა. იდებნებოდა იმის გამო, რომ ის იცავდა ადამიანთა უფლებებს. მთელი მისი ცხოვრება ამით იყო გაჟღენთილი. დაწყებული იმ ჯგუფიდან, რომელიც მან ჩამოაყალიბა და დამთავრებული მთელი მის ნაწერებში და